Parlamentმა სუსი საქმიანობის ანგარიში მოისმინა ლილუაშვილის ერთსაათიანი მიმართვის შემდეგ სხდომა დაიხურა. Parlamentis დღევანდელ სხდომას ოპოზიციის დიდი ნაწილი პროტესტის ნიშნად არესწრებოდა. ლილუაშვილმა კი თავის გამოსვლაში ახსენა ოკუპირებული ტერიტორიები, ის რომ თამაზ გინტურის მკვლელობის შემდეგ ადამიანის უფლებების მხრივ მდგომარეობა დამძიმებულია და რომ რუსეთიდან მომდინარე ჰიბრიდული საფრთხეები გაზრდილია. თუმცა ლილუაშვილის ანგარიშის ეს ნაწილი სრულ წინააღმდეგობაშია პრემიერის ანგარიშთან, სადაც ირაკლი ყობახიძე ამ პრობლემებს საერთოდ არ ახსენებს. ინო სამყურაშვილი გვერდება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. ინო, დასრულდა თუ არა სუსის ანგარიშის ყოველწლიური ანგარიშის მოსმენა? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი გრიგოლ ლილუაშვილი ამ წუთებში დეპუტატების შეკითხვებს პასუხობს, თუმცა წუთი წუთზე უნდა დასრულდეს, ეს არ იქნება დიდხნიანი სხდომა, რადგანაც დღეს ოპოზიცია შეიძლება ითქვას, რომ არის ბოიკოტის რეჟიმში და ისინი არ ესწრებიან დღევანდელ სხდომას, რადგანაც ფიქრობენ, რომ ამას ასრი არ აქვს, რომ დღეს გრიგოლ ლილუაშვილს მათ შეკითხვები დაუსვან, თუმცა ამაზე ოდნავ მოგვიანებით, ახლა კი იმაზე, რაც თქვა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა. სუსის უფროსმა დაიწყო თავისი მოხსენება იმ ძიმემ მდგომარეობით, რაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე არის შექმნილი. მაგალითად თქვა ის, რომ ძალიან დიდი პრობლემა არის სოხუმის აეროპორტის მშენებლობასთან დაკავშირებით გადადგმული ნაბიჯები, ოჩამჩირის პორტი, რომელიც ანექსიისკენ გადადგმული ნაბიჯებია, ეს ყველაფერი ამასთან ერთად უსაფრთხოების ნაწილთან მიმართებით ვითარება, განსაკუთრებით რომ დამძიმდა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მას შემდეგ, რაც თამას გინტური მოკლეს. თუმცა უნდა ითქვას ის, რომ ეს ყველაფერი, რასაც გრიგოლ ლილუაშვილი თავის ანგარიში წერს და საუბრობს, საერთოდ წინააღმდეგობაში მოდის იმ ანგარიშთან, რომელიც უკვე პარლამენტში აქვს ასევე წარდგენილი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ყობახიძეს. ირაკლი ყობახიძე ამ საკითხებს საერთოდ არ ახსენებს თავის ანგარიში და სწორედ ამიტომ ერთმანეთთან მოდის ეს ყველაფერი წინააღმდეგობაში. მაგრამ უნდა ითქვას ის, რომ დღეს გრიგოლ ლილუაშვილი ბევრ საუბრობდა, რომ არის პრობლემები ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ისე ვისაუბრა იგივე მითიურ გადატრიალებასთან დაკავშირებით, რომელზეც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელები სხვადასხვა დროს ყოველთვის საუბრობენ და ამ ყოველფერს ყოველთვის მიაწერენ ოპოზიციას. თუმცა უნდა ითქვას ის, რომ როგორ ააპირებენ აი ამ ჰიბრიდული საფრთხეების განეიტრალებას, რა გეგმა აქვთ, თვითონ რას უპირისპირებენ, ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირად მისი მხრიდან ხაზგასმა არ ყოფილა. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ყველა ძალიან კარგად იცის, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს, როგორც თავსესხმიან დღეს ქართული ოცნების წევრები და გრიგოლ ლილუაშვილი კი პირიქით ამაყობს და იმით, რომ კორუფციის ინდექსით საქართველო მისი თქმით, კორუფციასთან ბრძოლის ინდექსით საქართველო მისი თქმით არის მოწინავე პოზიციებზე სოფლიოში და ამ ყველაფერზე ის ეყრდნობოდა იმ ანგარის, რომელიც გამჭვირვალობას, საერთაშორისო გამჭვირვალობას აქვს გამოქვეყნებული. ჩვენთვის განსაკუთრებით საყურადღებო იყო გასული წლის 4 ოქტომბერს გავრცელებული განცხადება ოკუპირებულ ოჩამჩირის რაიონში რუსეთის ფედერაციის სამხედრო საზღვაო ფლოტის მუდმივი ბაზირების პუნქტის შექმნის შესახებ ინფორმაცია. ჩვენი შეფასებით ოკუპირებული ოჩამჩირის პორტის აკვატორიის სიმცირისა და რთული ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გამო მოცემულ ეტაპზე იქ მსხვილგაბარიტიანი საბრძოლო ხომალდების დისლოცირება და მათი მომსახურება ნაკლებად სავარაუდოა. ანექსიური პოლიტიკის ფარგლებში განვიხილავთ რუსეთსა და აფხაზეთს საოკუპაციო რეჟიმს შორის ხელმოწერილ ეგრეთ წოდებულ შეთანხმებას ოკუპირებული ქალაქ სოხუმის აეროპორტის აღდგენასთან დაკავშირებით, რომლის მართვის უფლება დიწილად რუსეთის ფედერაციის ხელში იქნება. უსაფრთხოების კუთხით ვითარება განსაკუთრებით დამძიმდა 2023 წლის ნოემბერში, როდესაც რუსეთის საოკუპაციო ძალის წარმომადგენლებმა საოკუპაციო ხაზთან ახლოს მოკლეს საქართველოს მოქალაქე თამაზ გინტური. საქართველოს მოქალაქის მკვლელობის კიდევ ერთი ფაქტი დაფიქსირდა ოკუპირებულ გალის ძვრებით მოთავსების იზოლატორში მიღებული ფიზიკური დაზიანებების შედეგად. ქალაქ სოხუმის საავადმყოფოში გარდაიცვალა ვიტალ კარბაია. რაც შეეხება ოპოზიციას, ხელისუფლების ოპონენტები, როგორც გითხარით, დიდი ნაწილი საერთოდ დღეს სხდომათა დარბაზში არ იმყოფებოდა. ოპოზიცია არის ბოიკოტის რეჟიმში, თუმცა რა თქმა უნდა, გარეთ გაკეთდა განცხადებები. ისინი ამბობენ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მოხსენება რეალურად არის ცარიელი ქაღალდები და ის იქ არაფერი არ წერია იმ საფრთხებთან დაკავშირებით, თუნდაც რაც დღეს მომდინარეობს ოკუპანტი რუსეთისგან, და უფრო მეტად და უფრო დეტალურად უნდა ყოფილიყო ამ საფრთხებთან დაკავშირებით საუბარი. ამასთან ერთად ოპოზიცია ამბობს, რომ
დღეს სუსი გადაქცეული არის როგორც პოლიტიკური დემისი არაღი ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების მხრიდან და პირველ რიგში გრიგოლ ილუაშვილმა ამ საკითხებს უნდა გასცეს პასუხი. ასეთი იყო ის განცხადებები, რომელსაც ოპოზიციის წარმომადგენლები აკეთებდნენ. მაგალითად ისინი ითხოვდნენ განმარტებას, რომ როდესაც ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნების სხვა წევრებიც საუბრობენ გლობალური ომის პარტიასთან დაკავშირებით, უნდა გვითხრან ის თუ რა სად არის მაგალითად გლობალური ომის პარტიის ცენტრალური შტაბი, ან ვინ არიან ამისი წევრები და ასე შემდეგ. დღეს ლელომ ცალკე პრესკონფერენცია გამართა იმასთან დაკავშირებით, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიგას იმისათვის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აღარ იყოს პოლიტიკური დევნის იარაღად გამოყენებული და მათ თქვეს, რომ პირველ რიგში აუცილებელი არის ლუსტრაციის კანონის მიღება და ამასთან ერთად ანტიკორუფციული ნაწილი საერთოდ ცალკე უნდა გამოიყოს და აღარ უნდა იყოს სუსის შემადგენლობაში. მათი მთავარი განცხადება, ლელოს მთავარი განცხადი არის ის, რომ სუსრული რეფორმირება ჭირდება. სუსის რეფორმა ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ეს უწყება, რომელიც უნდა ემსახურებოდეს ქართველი ხალხის ინტერესებს, დღეს ემსახურება პოლიტიკურ რეჟიმს და რუსეთის დავალებას ასრულებს. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს განცდა, რომ რაიმე აზრი აქვს მის დღევანდელ ხელმძღვანელთან, რაიმე შეკითხების დასმას ან რაიმე დიალოგს, რომ შევახსენო საზოგადოებას დღეს რითი არის სუსი დაკავებული. ძირითადად ეს არის პოლიტიკური დევნის უწყება, პოლიტიკური ოპონენტების მოსმენის ჩაწერის და არა მხოლოდ პოლიტიკური ოპონენტების. სუსი რეალურად არასრულებს არც ერთ თავის ვალდებულებას და ორიენტირებული არის და მონაწილე არის ყველა იმ ძალადობის, რომელიც ხორციელდება პოლიტიკური ლიდერების წინააღმდეგ, რომელიც ხორციელდება ახალგაზრდების წინააღმდეგ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მაგალითად გველაპარაკება ქვეყანაში მიმდინარე ჰიბრიდულ ომზე, თუმცა ვინ შეიძლება იყვნენ ამ ჰიბრიდული ომის მონაწილეები ამ ქვეყანაში, არასაბუთებს და რუსეთის წარმოთქმაც კი არ შეუძლია. შესაბამისად არანაირი კითხვები რუსული რეჟიმის წარმომადგენელთან, რომელიც ერთადერთი მიზეზით არის ამ თანამდებობაზე ბატონ ლილუაშვილი, მხოლოდ იმიტომ რომ არის ბიძინა ივანიშვილი დობით აღჭურული პირი, ჩვენ არ შეიძლება ქონდეს თელ ანგარიშ თეთყობა, რამდენად ყალბია თუნდაც ხელისუფლების პროპაგანდა. რატომ არ წერია ანგარიში გლობალური ომის პარტიაზე არაფერი მაგალითად? რატომ არ წერია ანგარიში მასონებზე არაფერი, როდესაც ხელისუფლების აუბრობს, რომ თურმე რაღაც მასონები მართავენ ქვეყანას? მთელი სახელმწიფო ინსტიტუტები გადაიქცა ივანიშვილის ამ რაღაც პარანოიდალური ფიქრების გამტარებლად. სუსის ანგარიში არაფერი არ არის, სუსის ანგარიში არის ჩვეულებრივი, არ ვიცი, ფურცელი და ეს სუსი ხო რეალურად რა არის? ანუ სადამსჯელო მექანიზმია მხოლოდ, რომ ოპოზიციას დიოს, ფარული თვალთვალი მიყურადება. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშთან დაკავშირებით თავისი შეფასება გამოაქვეყნა დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტმა, სადაც პირდაპირ არის საუბარი, რომ რუსეთთან დაკავშირებით თუნდაც სუსის ანგარიში ძალიან ზოგადი ფრაზები წერია, უფრო მეტი, უფრო დეტალურად უნდა ჩაშლილი ყოფილიყო ის საფრთხეები, რომელიც ოკუპანტი ქვეყნისგან მოდის. და როგორც ჩვენ ამ განცხადებაში ვკითხულობთ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2003 წლის საქმიანობის ანგარიში კვლავ შაბლონური და უკიდურესად ზოგადია და იქ არის ძალიან მწირი ინფორმაცია ჩაწერილი იმასთან დაკავშირებით, თუ რა საფრთხეები შეიძლება მომდინარეობდეს რუსეთის ფედერაციისგან. ასეთი არის ის შეფასება, რომელიც აქვს დღეს დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტს. რაც შეეხება გრიგოლ ილუაშვილის მოხსენებას, ის ამ დროისთვის უკვე წუთიწუთზე უნდა დასრულდეს, რადგანაც კითხვებზე პასუხის გაცემის შემდეგ უკვე გრიგოლ ილუაშვილი გამოვა მედიასთან და ჩვენ გვაქვს პირობა, რომ მედიასთან, საპარლამენტო ჟურნალისტებთან ის დამატებით განმარტებებს გააკეთებს და კითხვებს უპასუხებს.